Ne diyorsun? Çiğ diyor. Modi yapa. Kıymat o. Starım. Tamam, çok var. Tavat? Abi ya, sizin bizlik var. Var. İtiraz. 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 Sasuli Europirze განხორციელებულ თავდასხმაზე სოფელი არ ლაპარაკობს. Აშკარაა, რომ Zoom-ში ყველა მიწის ამდანა შაული შესახებ, მაგრამ ჟურნალისტებთან საუბრისგან თავს იკავებენ. Ჟურნალისტი ვარ, ტელეკომპანია ფორმულა. Რა გაინტერესებს მითხარია? მაინტერესებს, მგდელი რა. Ხო არ იცი, ბიჭო. თორე მოგთხო. Დამშვიდდი თუ შეიძლება. Ორი სიტყვით რომ მითხრათ რა მოხდა? არ ვიცი, მაგრამ სოფელი გამოსული იყო მერე და წირვის ჩატარებას ეთხოვნენ, რა სამპიროვნებს. წირვის ჩატარებას არაბრალოდ იმას მოხდების დოტიში. თავდამსხმელს. ხო. ის რასაც სოფელში საგუდაგულოდ მალავენ შაბათის ფორმულამ გაარგვია. Წყაროს ინფორმაციით ნასო მდგომარეობაში მყოფი სოფელ ზუმის მცხოვრების სასულიერო პირს ჯერ ავტომობილი დაეჯახა, ამის შემდგომ მანქანიდა გადმოათრია და სასტიკად გაუსწორდა. დაზიანებული მანქანა ამდრომდე თავდამსხმელის სახლის ეზოში დგას. Ის შაბათის ფორმულას კამერას დაემალა. ანგაჟორების დეტალებზე კი წერილობით სოფელ ზუმის მცხოვრები გვესაუბრა. დასისხლიანებული იყო, მამაუც მანქანით იყო და უკნიდან დაარტყა. მერე მანქანიდან გადმოუთრევია, ღობესთან მოინწყვია და სასტიკად სცემა. ნაცნობებმა შემთხვევით გაიარეს მანქანით და გააშველეს, თორემ შეიძლება მოეკლაო. Პატარა სოფელში სასულიერო პირზე სასტიკი ფიზიკური ანგაჟორების მიზეზი შაბათის ფორმულას ინფორმაციით აღსარება გახდა. თავდამსხმელი მღვდელს მისი ცოლის აღსარების საიდუმლოს გათქმაში ადანაშაულებდა და ამის გამო სასტიკად გაუსწორდა. ჭორაობის დონეზე ვიცი მეც. Ხო, აი ეს ამბავი მითხრეს, რომ რაღაცა გაუთქვია. Ხო, აი ეგრე მითხრეს მეც, მაგრამ და აი ვისი საიდუმლოც გათქვა, გონი იმისმა მეუღლე მიცალა და ამ თავდასხმის შემდეგ სოფო ზუმის ამაღლების სახელობის ტაძარში წირვა ჩაიშალა. სოფლის მოსახლეობა ქუჩაში შეიკრიბა და დამნაშავის დაჟა მოითხოვა, მაგრამ სამათადამცავი უწყების გარეშე. მღვდლის ცემის გამო თავდამსხმელს ბოდიში ქუჩური მეთოდით მოახდევინეს. Უბრალოდ ხომ იცით მსგავს შემთხვევებში როგორ ხდება ხოლმე. ყველაფერს საკუთარ თავზე იღებენ და ხონიათ გარჩევით მოაგვარებენ. აი ბიჭური მენტალიტეტი. ცემა უნდოდა, თუმცა მამაო ხელი შეუშალა და მოაგვარა სიტუაცია. Ანუ დაუჯერეს და ჩაცხმნენ. Კი შერიბნეს. ვინში არიგა, შეგიძლიათ რომ იყოს? არ ვიცი, სახელი დაგვარები არ ვიცი, მაგრამ პოლიცია თუ იყო ჩართული? არაფერი არ ვიცი მაგდენი. პოლიციამდე რატომ დამიწყებს? შაბათის ფორმულას უყვებიან, რომ დაზარალებული მღვდელი თავდამსხმელის დაჟის წინააღმდეგი იყო. საქმეში პოლიცია არ ჩარეულა, თუმცა ჩაერივნენ ეგრეთ წოდებული ავტორიტეტები, მაგრამ სასულიერო პირის დაჟინებული მოთხოვნის შედეგად, რომ შემთხვევა კიდევ მეტად არგართულებულიყო, ინციდენტი ბოდიშის მოხდით ამოიწურა. Რამდენიმე კითხვა მინდა რომ დაგისვათ მამაო და სად შეიძლება რომ გნახოთ? Რასთან დაკავშირებით? Რასთან დაკავშირებით და აი ამ რამდენიმე დღის წინ მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით სოფელ ზუმში. Თქვენი შეხედვა მინდათ. Ჯერ ერთი ინციდენტი არ ყოფილიყო და მეორე თქვენ საიდან ასეთი ინფორმაცია? Მე არ მაქვს სურვილი ამ საგიზზე თქვენთან საუბრის. Მე საპატრიარქოსგანაც მაქვს ასეთი 60 კურთხევა საპატრიარქონო, თუ სასულიერო პირს არ უნდა ჟურნალისტად საუბარი, ის უმეტეს თქვენი არხი და დანარჩენი არხები, მე მაქვს უხება, რომ თქვენ არ მოგცეთ ინტერვიუ. სოფელში პირად საუბრებში ყვებიან, რომ ამაღლების ტაძრის მოძღვარს არ სურს მოძალადის დასჯა და სულ გრძელობა გამოიჩინა მის მიმართ. ის შაბათის ფორმულასთან ძალადობაზე არ საუბრობს. ჩვენი ინფორმაციით თავდამსხმელს არ იდა როგორც კანონის, ასევე ქუჩური სასჯელი, მაგრამ იგივე დამოკიდებულება არ აქვს ჟურნალისტების მიმართ. საპატრიარქოს კარგად ნაცნობი რიტორიკით კითხვების დასმის გამო შაბათის ფორმულა ძალადობაში დაგვადანაშაულა. Თქვენ ძალადობთ ახლა ჩემზე? ძალადობთ. თქვენ ძალადობთ, კი ბატონო, ძალადობთ თქვენ ჩემზე. Და ამიტომ მე გეუბნებით აი გასაგებად და კონკრეტულად რომ ამ თემაზე შემიძლია თუ არა არ ვისაუბრო თქვენთან. სოფელში ინციდენტზე საუბრისგან თავს იკავებენ. ზოგიერთი კი სოფლის ისტორიიდან ამ სამარცხვინო ამბის გაქრობას ცდილობს. თითქოს არც მომხდარა. აი ესე მე ცოტა ის კითხო თემას ხობრო და არ გაგიგიათ აქ მდელი რო გაუახავთ? არა. ერთი არის სტუმრები ვარ. აი ორი დღის წინ მოხდა ეს ამბავი, წეს თუნდა ისწოდე. არა, გუში ჩამოვედი. შანსი არ არის, ძმაო. აი ეს მანდა. რა, მგზელი გალახეს და ჩვენ უმოქმედოდა ვარ. არ ვიცი, ერთი გასა და გეკითხებით მაგითო. ძდები ძმაო და წახვიდე ჯობია რა. არ მოხდა რა, მსგავსი. არ მოხდა რა, ძმაო. გასაგებია, გასაგებ დამშვიდით ხო მე ხო.
ის რაც სოფელ ზუმში მოხდა ყველამისის, მაგრამ საგულდაგულოდ მალავენ. შაბათის პორბლამ გაარკვია, პოლიციამ კი ამ დრომდე ვერ გაიგო. არ გაიგო ან შეგნებულად თავი აარიდა. სასტიკ დანაშაულზე რეაგირებას და ის განსაჯდელად მღვდელს, სოფლის საზოგადოებას და ქუჩურ ავტორიტეტებს შეატოვა.